se razmišlja, da? Ne, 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 და და აი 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 რა ჩვენი ხავს აი რახელებმა გააკეთა რახელებმა ბლიათ რაც გავხარ ბიჭო ხმა და აფიქსირეთ და სტანო და დაფრთილია ეს ისა კომპის რა უკრა ასე შედედებული მას რო უშვით რა გულია ეფელა მუში გამოდის აი აუ ის ჩემი 18 როგორ ამუშავებდნენ ახელასთან ზეთის გარეშე ამბიარ და სამბიარ ჯორჯიან ბიზნესი. რა ხმა ქონდა, იცი რო ჩვენ. ოპა, გვიდე